აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ავთანდილ ბერიძის საკითხთან დაკავშირებით პარტიული სხდომა აღარ გაიმართება, აცხადებს პარლამენტის ვიცე-სპიკერი მურმან დუმბაძე. მისი განმარტებით ცოტა ხნის წინ ენერგეტიკის მინისტრი ავთანდილ ბერიძე შეხვდა და მათ 83,000 ლარის ღირებულების ავტომანქანის შესაძლო შეძენის საკითხი განიხილეს, თუმცა მურმან დუმბაძე შეხვედრის სხვა დეტალებს არ ახმაურებს. ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატის თქმით, ბერიძეს სამართლებრივად არაფერი დაურღვევია, შესაბამისად პოლიც საბჭოზე საკითხი განსახილველად არ გავა. Депутатის განმარტებით უმაღლესმა საბჭომ ტენდერის გაუქმების პროცედურა მანამდე დაიწყო, ვიდრე ენერგეტიკის მინისტრი საკითხთან დაკავშირებით კომენტარს გააკეთებდა. ამდენ სისულელეზე საუბარს ჯობს გაჩუმდეს. როდესაც ქვეყანაში ამდენი პრობლემაა, მათ შორის აჭარის რეგიონში, სადაც დიდთობლობამ სერიოზული ზიანი მიაყენა მოსახლეობას, ჯობს ამ მნიშვნელოვან თემებზე ვიმსჯელოთ და არა იმაზე, ავთანდილ ბერიძე რომელიც წლის ჯიპით გადაადგილდება. განცხადება დღეს კახი კალაძემ გააკეთა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ ტოიოტა სერვის ცენტრმა შესაძლოა ტენდერის შეწყვეტის გამო სამართლებრივი დავა დაიწყოს და საბჭოს ხელშეკრულების გაფორმება უკვე კანონის შესაბამისად მოსთხოვოს. ამ საკითხთან დაკავშირებით პოლიციაბჭოს სხდომაზე გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამას შესაძლებელია ვერ დაიგეთ. არის პარტიის შინით მიმდინარე პროცესი. გესმით, პოლიციაბჭოს სხდომა გაიმართება, მაგრამ დელფის საკითხი პოლიციაბჭოს სხდომაზე არ იქნება განხილული, ამას ამბობთ. იმითა არ იქნება განხილული და დასმულია წერტილი და საკითხი არ გადაწყვეტილი. კახი კალაძემ რომ გააკეთა, ამის შემდეგ კახი კალაძისა და დელფის შეხვედრა შეხვედრა და დასრულდა, საკითხი არ ამოწურული. გამოწმული საკითხებზე პოლიციაბჭოს სხდომაზე არ იმართება. მიზეზი იყო ის, რომ კახი კალაძე ვახუცოდა, რომ ტენდერი იყო მოხსნილი თუ არა და ტენდერი იყო მოხსნილი, რომ კახი კალაძე მოხსნილი გააკეთა. აჭარის უმაღლეს საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება გამოცხადებული ტენდერის შეწყვეტის თაობაზე, ეს არის სამართლებრივად ესე ვთქვა გათვალისწინებული ღონისძიება კანონში შეწყვეტების შესახებ. პრეტენდენტი, რომელიც იღებდა მონაწილეობა ტენდერში და არის გამარჯვებული, ამ შემთხვევაში მას აქვს ესე ვთქვა სამართლებრივად შესაძლებლობა იმისა, რომ იდაოს სასამართლო და მოითხოვს ხელშეკრულების გაფორმება და ის მოტივაცია, რომელიც საფუძვლად დაუდეს ტენდერის შეწყვეტას, ჩათვალოს არაკანონიერად. ამ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა არის ამის შესაძლებლობა თეორიულად.